მეთქვა რომ როგორ გამოიყურება ჯოჯოხეთის კარიჭე და დევების ხრელი მისტიური ნუნისის ხეობიდან ონისე ჯანაშია შემოგვიერთება რუბრიკით არ მინდა რომ ნახო ჯერჯერობით დევების ხრელი საქართველო ინახავს ძალიან ბევრ საიდუმლოებებს, ლეგენდებს, მითებს, საინტერესო ისტორიებს. ეს ყველაფერი ერთად თავმოყრილია იმერეთის ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში ხარაგაულში. სწორედ ლეგენდების ტური უნდა მოიწყოთ ხარაგაულში. მე დღეს თქვენ გამოგზავრეთ ძალიან საინტერესო ადგილზე, ეს არის დევების ხრელი და ნუნისის ბერების კედელი. დევის ხრელი ძველი ქვის ხანის პირველი ძეგლია საქართველოში. იგი მდებარეობს ხარაგაულიდან 2-ოდე კილომეტრში, მდინარე ჩხერიმელას მარჯვენა სანაპიროზე, ხანდების კლდეზე, ზღვის დონიდან 340 მეტრზე. ლეგენდის თანახმად ხანდების კლდეში დევებმა მოიწყეს თავიანთი საცხოვრის და მე მოვედი დევების ხრელის მთავარ შესასვლელთან. ძალიან საინტერესო თუ როგორ ცხოვრობდნენ დევები ამ გამოქვაბულში. წავედი და ერთად დავთვალიროთ მათი საცხოვრის. დევების გამოქვაბული მშრალია, სინესტე თითქმის არეტყობა. კედლები დაფარულია ნაწილობრივ სტალაქტიტური კანით. გამოქვაბული სიგრძით 40 მეტრს აღწევს. და ესეც მთავარი საცხოვრებელი დევების. ასევე აქ არქეოლოგებმა ჩაატარეს არქეოლოგიური კვლევები და დადგინდა, რომ აქ 35-40,000 წლის წინ ცხოვრობდნენ ადამიანები. მე არა, მაგრამ პირველყოფილი ადამიანები სავარაუდოდ ამ კაჟის ქვებით ცეცხლს აფრებდნენ. დევის ხრელის მიმდებარე ტერიტორიაზე არის ძალიან ბევრი პატარა გამოქვაბულები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ გამოქვაბულთან, სადაც გამოედინება წყალი. ლეგენდის თანახმად, დევები ამ წყლით სარგებლობენ. დღეს კი სოფელი სარგებლობს ამ წყაროს წყლით. სანამ ჩვენ ნუნის ზვეს სტუმრებით, გადავწყვიტეთ ადგილობრივი მუზეუმის მონახულება. არქეოლოგიური კვლევით დგინდება, რომ აქ მცხოვრები ადამიანები უკვე დაუფლებულები იყვნენ ქვის იარაღების დამუშავებას. აკეთებდნენ სხვადასხვა დანიშნულების კაჟის იარაღებს, როგორიცაა საფხეკები, საჭრისები, სახვრეტები, შუბისწვერები და სხვა. ევროპისა და აზიის საზღვარი მრავალ საიდუმლოს ინახავს. სწორედ ამ საზღვარზე მდებარეობს სოფელი ნუნისი, რომელიც ერთ-ერთი კარიბჭეა საიდუმლოებების, სადაც გადმოცემის თანახმად ძალიან ბევრი ლეგენდა და მითია დაკავშირებული. ერთ-ერთი ასეთი ლეგენდა დავით აღმაშენებელს უკავშირდება. ბრძოლისველიდან დაბრუნებულ მეფეს სწორედ აქ ნუნისში შეუსვენია. ცხენები, რომლებსაც ძლიერი ფიზიკური ტრავმები ჰქონდათ, ნუნისის წყალში ჩაწოლილან. წყალს მათი დაწყულებული კანი მალეგან უკურნავს. დავით სოფელი მოსწონებია და აქ ეკლესიის აგება უბრძანებია. სწორედ ამ ლეგენდების ხეობაში გაგუძღვება გიორგი მუღურაძე, რომელიც მითების კვლევით არის დაინტერესებული. გიორგი, აი კონკრეტულად რომ მითხრა, სად ვართ ახლა ამოსულები რა ადგილზე ვართ? ეს არის სოფელი, რომელთან დაკავშირებულია არაერთი ისტორიული მითი თუ ლეგენდა, რომელსაც მე ახლა გაჩვენებთ. ძალიან მალე. ბერების კლდე. ეს არის ბერების კლდე, კი. წავედით ნახოთ. წავედით და ერთად ნახოთ ეს ბერების კლდე. აქ ნუნისის მიმდებარე ტყეში არის მთა, სადაც გამოქვაბულის 13 ოთახია. ადგილობრივების გადმოცემით მხოლოდ 12 ოთახის გახსნა მოხერხდა. 13 კი დახურულია. თქმულებით ამ ოთახიდან სასტიკი ხმები გამოდის. თქმულების თანახმად 13 ოთახი იყო ჯოჯოხეთში ჩასასვლელი. გიორგი, ეს არის ხო ის ადგილი, რომელსაც ამბობენ ხანია მოვდივართ, ხო? ეს არის ის ადგილი, ბერების კედელი, რომელსაც აი რა თქმულებები არსებობს, აბა რომ მითხრა ამის შესახებ. აქ არის რამოდენიმე ოთახი და უფრო მეტი 9 მეტრის სიღრმეზე მათ ნახეს უზარმაზარი ლოდი, რომელიც მიწის ქვეშეთს კეტავს და ეს მიწის ქვეშეთი არის წინაპრების მიერ დატოვებული საიდუმლო. ისინი უფრო შორსაც მიდიან და ამბობენ, რომ აი ამ ოთახის გვერდით ოთახში არის რაღაც წიგნი, რომელიც სახარებაში ცნობილია ლაზარეს სახელწოდებით და ეს წიგნი ელოდება მზის შუქს.
Berebis kldeze, otakhebshi shesasvelat salkmaud rtuli gzis gavlaa sajiro. Samtsukharod operatori mzime aparaturit ak ver shezleps amosvlas, ris gamots marto momitsevs asvla miudgomel kldeze, rata gamokvabuli shignidanats gadavigo. Taimets chemovedi, berebis kldis gamokvabulshi. Ეს არის ის ადგილი, სადაც ცხოვრობდნენ განდეკილი ბერები. აქ არის მოწყობილი სახატები, ანუ სამლოცველო ადგილი მათთვის და ასევე არის ძალიან საინტერესო ბუნებრივი ჭაკლდეში, ანუ კლდიდან გამომავალი წყალი, რომელიც ეგრეთ წოდებულ რეზერვუარში გროვდება.